აი ახლა თვალებ გაბრწყინებული ვარ და გაბადრული. იმიტომ რომ ჩემი გოგოები მოვიდნენ. სამი ერთმანეთზე კარგი, ნიჭიერი და ლამაზი. ეს გოგოები დიდი ხნის წინ ზუსტად ისე თქვი როგორც სერიალში. ჩემი გოგოები მოვიდნენ. ჩემი გოგოები. ახლა არ გაგეცინოთ. 10 წლის წინ იყვნენ პატარები. შედარები, კვატები და ეხლა შვენიერ გედებად გადაიქცნენ კარგი მსახიობები და შვენიერი ქალები. ძალიან მიყვარხართ და რაც თავარია უყვარხართ მაყურებელს, იმიტომ რომ ჩვენ ყველას მე, თქვენ ყველა მსახიობს ძალიან გაგვიმართლა, იმიტომ რომ იშვიათობა მოხდე და თანხვედრა მოხდეს ძალიან ბევრი რამის, სცენარის, რეჟისორის, რა ვიცი, მსახიობების, პარტნიორების და ასე გაამართლოს. ეს ბევრი მსახიობის ნატრო არის და ესე გაგვიმართლა და მე ვიცი რომ ჩვენ ყველა ამას ვაფასებთ. მაკა. ჩემი შვილი. ჩემი ბაიკო დედა. ხო. დედა. დე. რომელთანაც მართლა უკვე ხო დედა? ხო შვილო, მაკა მოდი, გაისწორე. აი მართლა უკვე რაღაცნაირად დედობრივი გრძნობებიც კი მქონდა, იმიტომ რომ რაღაცა საჭმელი მოვიდოდა, ამასთან მივაცუნცულებდი პირველი ჭამე, თმა იყო გასასწორი, უყურებდი ხოლმე სულ რამდენად სწორედ და სუფთად და კარგად და შეუსწორებდი და ეს რაღაცნაირად ძალოვნებურად ხდებოდა და მე ვაფიქსირებდი, რას გადავეკიდე, კაცო, გაისწოროს დიდი გოგოა უკვე, მაგრამ აი რაღაცა ეს გრძნობა მქონდა და იმედია იმედია გვექნება კიდე. მეც მაქვს მაგის იმედი ბაიკო, იმიტომ რომ აი მე რო გავიგე რომ შენიყავი დედა ჩემი, ნუ აი ამ ბედნიერებას არ ვიცი, აი ვერ გადმოვცემ და ვერ ვიტყვი როგორი ბედნიერება იყო ეს და მე მუშაობაში და იმაში მივხვდი რომ მართლა გეუბნები, არ ვიცი შეიძლება ხა სხვა რო ყოფილიყო, სხვანაირად წასულიყო ეს ყველაფერი, მაგრამ თინა-თინა არ იქნებოდა, ნელიკო რო არ ყოფილიყო დედა ჩემი. არც ნელიკო ნელიკო იქნებოდა, იმიტომ რომ რეალურად გულწრფელად ვამობ, აი პირველ სერიებს რო უყუროთ ჩვენ ყველა არ ვიყავით განსაცდომ ზათ, იმიტომ რომ არ ვიცოდით საერთოდ გაგრძელდებოდა სერიალი, საერთოდ ვის თამაშობდით, ეს ეპიზოდი იყო თუ ბოლო-ბოლო როლად გადაიქ, არაფერი არ ვიცოდით და ესე რაღაცნაირად ლაყლაყებდი მე პირადად. აი რო უყურებ თავიდან გძნობ რომ აი ჯერ სადა ხარ, ჯერ ეძებ, ეძებ, ეძებ და აი ასე ხელი ხელ ჩაკიდებულები ვეძებდით და რაღაც დავადექით მე ძალიან დიდ გზას, რომელმაც მოგიყვანა აი ამდენი. და საბოლოო ჯამში მართლა ჩამოყალიბდა რაღაცა ისეთ ოჯახად, ჩვენი ოჯახი. ნამდვილად. ისა უზმე დედა და ისე წადი. არ მშია დედა, მე ჩქარება. მართლა ცხოვრებაში თუ აი კომენტარსაც კი რო გიწე, რაღაც ეს ბაიკო დედა. ხო, ბაიკო დედა ხარ. მეორე დედა ბაიკო ჩემი. ისედაც გავხართ ერთმანეთს რაღაცა. აუ, გახსოვს ვიფენა რო იძახდა სულ. ესეთი გვანანო ერთმანეთს გვანანო. როგორ გვანანო, რა აი რაღაცითო. არა და მინდა გითხრათ, რომ თავიდან ძალიან უჭირდათ ჩემი დამტკიცება. აი ასე. და რატო? იმიტომ რომ ახალგაზრდულად გამოიყურები ძალიანო, გაიგე? ხო, და ძალიან ახალგაზრდა დედა არისო და ოღონდ მართლა მართლა და რაღაცნაირად მე გადავრჩი დამამტკიცეს. რამდენჯერ ყოფილობა იყო, მამშვიდებდა ხოლმე. კარგი, ხა დაწმარტი იტყვი მაგას, ხო იცი რომ იტყვი, იმიტომ რომ გახსოვს რაღაცა ფრაზა შეიძლება ამ მეკვიატებინა და შანსი არ ვერ ვამბობდი, ნუ აი ვეღარ ვამბობდი. გეჭედება ხოლმე, კი. და აბა დედიკო, ხა დამშვიდი დაწმარტი მეტად. კაი დროები გვაქნატარები. ეხა მინდა ვთქვა ის, რომ მე და მაკა მანამდეც ვიცნობდით ერთმანეთს და სცენაზეც ერთად თამაშობდით. ხო, რაღაც რა. სარდაფიდან და მერე ვაკის სარდაფი და მე თქვენ არ გიცნობთ. არა, ხო. ხო. ეხლა თქვენ გისმენთ. თქვენი 10 წელი გამვლილი, რომელიც გავიარეთ ერთად. შენზე არა, ჩემზე არა. საუბრის დაწყება ძალიან ძნელია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დადებითი თვისება აქვს. არ მინდა ჩემი არ ვიცი რომ აქ ქება დიდების მოსმენა არ გინდა შენზე, მაგრამ სხვანაირად არ გამოდის, იმიტომ რომ ეგეთი ადამიანი ხარ, რომელიც უნდა ითქვას საქმეში, უნდა აღნიშნო. ბოდიშს ვიხდი, გავაწყვეტებ, მე იმიტომ ვერ ვაქებრო შვილები დედებს ხო ესე ვერ აქებენ და მე ზუსტად იგივე განცდა მაქვს, რომ ცოტა ფრთხილად ვიყო, თორე ეს ადამიანი შვილის მეგობარმა ხო შეიძლება რომ რაღაცა კარგი თქვას, არა? შვილისა და ქალო ხო შეიძლება რომ? ხო, შვილისა და ქალო. ხოვრებაში ძალიან მიყვარს ჩემი მეგობრის დედები. აი ყველა რაღაც ძალიან საყვარელია და ისე გამოვიდა რომ სერიალშიც ჩემი
ერთ-ერთი საუკეთესო მეგობრის დედა არის არაჩვეულებრივი ადამიანი, ძალიან თბილი, კეთილი, მოსიყვარულე, ისეთი როგორიც ცხოვრებაში ხარ რეალურად. არა, პერსონაჟი უფრო არის, მოდი შევთანხმდეთ. Ну, ესეთია რა, ძალიან ბევრი ადამიანისთვის ხარ мотивация იმ ხრივ რომ აი გიყვარს ცხოვრება, გიყვარს ადამიანები და ყოველს მიმართ ხარ ძალიან კეთილ განწყობილი და ძალიან პოზიტიული და უყვარს თავის საქმე და ძალიან ბევრ ახალგაზრდა მსახიობს ხა ჩვენ შეიძლება ძალიან ახალგაზრდები აღარ ვართ მაგრამ ნუ შედარებით ესეთი ახალგაზრდა თაობის მსახიობებს აძლევ მაგალითს თუ აი როგორ უნდა გამოვიყურებოდით ჩვენ მაგალითად 20 წელიწადში აი ესე რომ გამოვიყურებოდით მე ძალიან კმაყოფილი ვიქნებოდი ხო, მოკლედ ეხლა რაღაცნაირად ჩემი 60 წლის იუბილეით თვლი რომ გონია რომ ჩემი 60 წლის იუბილე არის. მადლობთ ამისთვის. ბედნიერი ვარ რომ ასე გიყვარვართ ახალგაზრდებს და რაღაცა უნდა თქვა კიდე, მაგრამ მოდი გავიხსენოთ პირველი გადაღების დღე. მე მგონი პირველი გადაღების დღე ვიყავით ერთად გადაღებაზე. ეს იყო თაგვის სცენა. თაგვის სცენა. რომელმაც ჯვარს გვაცვა. კი, მეორე სერია. დე. გაღე რა კარი. ხო ხარ ჩემზე ხოჩაღი? მიდი და გააღე. აი მე როგორ მახსოვს. რაღაც ფოტოებს მახსოვს ეგ დღე. რომელიღაცა ცოცხი უჭიროს ფოტოს რა თქმა უნდა. ცოცხი. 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 და მე ვზივარს იმაზე, მაგიდაზე. ხო. ხო. მახსოვს და მე ვურეკავ დაცოს რომ გიშველოს. ხო. მე რა ვქნა კატავა თუ სამიტარი. 29 დუბლი გადავიღეთ, მე მგონი, იმიტომ რომ აი მაინც პირველად შევიკრიბეთ ერთად და რაღაცა თული 15 კადრი იყო. მომიტანეთ მუყაო, წებოდა ნიგუზი. სამზარეულოში როა? მე გამოკოდით. მე ძა ესეთი გილოცავთ ხა ჩვენს არა ამ გადაცემაში კეთილი იყოს ჩვენი ფეხი და გილოცავ ძალიან მოგწონს და გიყურებ და წარმატებებს გისურვებ თავიდან მაგათად ხა ჩვენ მე ძალიან ნერვიულობდი სერიალი რო დაიწყო იმიტომ რომ კამერასთან ესე ამდენი ხნის გამოცდილება საერთოდ მე მგონი არავის არ აქვს ვინც უნივერსიტეტს ამთავრებს შეიძლება რაღაცა ფილმში მიიღო მონაწილეობა მაგრამ და ირო გავიგე რომ ბაიკო დაამტკიცეს მეც მახსოვს ეს რომ ძალიან ახალგაზრდა ოლიფონა ვაიწახდა მაგრამ აი რომ დაამტკიცეს რაღაცა დამშვიდდი იმიტომ რომ რაღაცა ცოცხალი მაგალითია შენთან რო არის რა უკვე შე რო თელი რაღაცა ტელევიზორიდან უყურებ სპექტაკლებს უყურებ და იყო რაღაცა გარანტია ხარისხის და გემოვნების და თან და კარგი პარტნიორის ხო პარტნიორის და თან კიდე რაღაცა შიგნიდან უყურებ და ისწავლი რა და გამიმართლა მართლა შენ ხო შენ ყველაზე მეტად მე გამიმართ მე ვიტყვი ხა გამოვტყოდები ხა მე რო წავიკითხე ნინაც მომეწონა კატოც მომეწონა კატოზე არ მქონდა პრეტენზია მაგრამ თინას როლი ძალიან მომწონდა მე რო გავიგე რომ ბაიკო შენ დედიკოს თამაშობდა მე თქილს მაკა მოკლა თინას როლი არის ფანტასტიკური მართლა ძალიან საინტერესო ხო საინტერესო გასაკეთებელი იყო მართლა იმიტომ რომ რაღაცა ბევრი სხვადასხვა მაინტერესებდა ძალიან და აი ბაიკოც რო დაგემატა კიდე მეთქი ნუ კარგი მეცადე რომ შეგენახა შენ ბოღმა შენში ხო სუ რაღაცა სიახლესთან ასოცირდა აი მართლა აი სუ რაღაცა რისკთან ისე ჩვენ რაღაც დაუჯდეთ ხო კი კი არა ესეა ეს მოეწონა მოეწონა აი კიდე სუ ასოცირდება ამ ყველაფერთან ერთად რაღაცა სიახლესთან იქ რაღაცა გადაცემა თუ რაღაცა შოუა თუ რაღაცა აი რაღაცა რისკთან ხო აი და ძალიან რთულია დარწმუნებული იმიტომ რომ შენაირი პასუხისგებლობის ადამიანი შენაირი თქვა რაღაცა იმ ისტორიის წარსულის ხო აი რაღაც ხო არის სუ რო აი ერთ რაღაცას დაგარიგებ ჭკუას როგორც უფროსი ქალი მოკლედ ოღონდ მართლა ვიძახი ყველასთვის ვიძახი აი რო რამდენჯერაც ახლიდან დაიწყებ რაღაცის კეთებას, იმდენი წლები გაკლდება. არ შეგეშინეთ არასოდეს რაღაცის ნულიდან დაწყება. ეხა გადაღებებზე გადავიდეთ. ძალიან დიდი მადლობა ამდენი ხებადიდებისთვის. ერთი რაღაცა უნდა გავიხსენო, რომ გახსოვთ ჩემი გარდაცვლილი მეუღლის, რა ერქვა მამაშვილო? შოთიკო. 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 აგახსოვდა. შოთიკოს სურათი ეკიდა და გადაღებაზე ოპერატორებმა და ნუ ტექნიკურმა მხარემ მოიტანა რაღაცა ფოტოები, რომ ქმარი ამოირჩიეო, ნუ რომელი გირჩევნია. აი, კარგო. ყველა მკვრები.
ერთი მახსოვს ბასტერ კიტონი იყო. ვიღაცა და ის არა ქვია. ვაიმე დამავიწყდა ჩეხი მსახიობი. ჩეხი მსახიობი. ერთი თოთი გამახსენდება კლოსი მიკულსკი. Ну, რა თქმა უნდა, ამ ახალგაზრდემ ვერავერ იცნეს და ეი, ჩემ მიკულსკი მეთქი და ვინ არისო მიკო? ჩემი ქმარი. ვინ შენი ქმარიო? მიკულსკი მეხარი. ხო და ეს მიკულსკი გვეკიდა, გახსოვთ თქვენ. და ერთხელაც ამ ინტერნეტ სივრცეში რო გვიწერდნენ რაღაცებს, მოკეთ ვიღაცამ რუსმა მაგრად გამოგულანცა, როგორ არ გცხვენიათო, ეს კაციო ცოცხალიაო, ცნობილი მსახიობიო, ეხლა თუ თამაშობსო და თქვენ რა გაგიდეთო? და გიჩივლებთო და კიდე კაი რამოდენიმე დღეში მიკუსკი გარდაიცვალა. კიდე გადავრჩით. გაგვიმართა. ხა მარტო კი არ გვეკიდა, დავატარებთ კედლიდან კედელზე, ყველა კამერაში უნდა მოხვედრილიყო მამა. მამაშოთი ხო? მიკუსკი. ძალიან დიდი მადლობა გოგო, აღარ შეგაწუხებ. კარგი, სანამ წავალთ, მაშინ გადავიღოთ სელფი, ხო? ახან პირველად ვარ ჩვენთან გადაცემაში. სამახსოვროდ. მოუმზადებია ტელეფონი. სადავდი? აჰა, მოდი სარკე. სარკე გამოჩნდეს თეატრალური სარკე ლამაზად. ესე. მოდი. მოდი. მოდი ლამაზად. აბა. მე ჩავედიო. აჰა. ვაი, კაია. კარგია. მადლობა. მადლობა.